მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ პოლიციის ცხოვრებას, პპირველ ნაწილს, სერიას. ყველა მიწერდით კომენტარებში რომ გადაიღე, გადაიღეო. ამიტომაც ჩვენ აქ ვართ. აქ ჩემი მეგობარიც არის ალე, მიესალმე. და მოკლედ დავიწყეთ რა. აუ მეგობრებო, პოლიციაში მოვედი, ჩემი პირველი დღე არის რა. ხო და უფროსი იყო იქ და რა დამაწინაურეს და გამარჯობა? გისმენთ? თქვენც ახალი ხართ? მეც ახალი ვარ ძმაო. შენი რა მანქანაა ძმა? შენი რა მანქანაა? ეს არის? ვა, კაი მანქანაა. ჩემი იქ არის. მოიცა უფროსი მირეკავს. გამარჯობა? გამარჯობა. ეს მანდ ახალი რო არის, მერსედესი რო ყავს. თქვენ ერთად უნდა იაროთ და ერთად დააჯარიმოთ ხალხი. კარგით. ძმაო, სად ხარ? ბიჭო, უფროსმა დარეკა, ერთად უნდა ვიპატრულიროთ. ვიპატრულიროთ. ასე რომ წამო დავჯდებით ახლა და რა კაი მანქანაა. ეხა ეს ჯერ ის არის, მაგრამ ოკეი. ოკეი, წავედით აბა, დავაჯარიმოთ ხალხი. ხალხო, ეს კოვიდია. კოვიდ 97 აი აზია რომ რომელია, მაგრამ კოვიდია მოკლედ. ხალხი მაგიტო არ დადის. აბა აქ ვნახოთ. ამას სად აყენია? აი ეს არის ჯარიმა, 50 ლარიანი ჯარიმა. უახ. 50 ლარიანი ჯარიმა რო გამოვწერო, დავურტყა ამას შენი. და ეგ არის. მივაწებოთ ეგ არის. ტიპმა სად დააყენა მანქანა? უახ. სად დააყენა ძმა მანქანა? დანარჩენები მე მგონი კარგად არის. დანარჩენები მე მგონი კარგად არის, კაი? კაი, წავედით. დავათვალიეროთ იქით. აი აქეთ გამოვიწიოთ. ოპა. ამას კარგად უყენია. ნორმალურად უყენია ამას. კაი, აქ შემოწრდელდები ახლა. და აი იქით წავალ. აი აქეთ ამ მხარეს გავივლით, აბა აქოთ. ნახოთ აქ ბევრს უყენია ცუდად ხოლმე. აი აბა. იმაც კარგად უყენიათ აი იმებს. ჩვენ გვინდა ამას სად უყენია კარგი რა, სად დაუყენებია ამას? სად დაუყენებია? ამას შეხედე სად უყენია? ხო, იმასაც მე მგონი ცუდად უყენია. კაი, ამას გამოვწერე ხა. აჰა, გამოვწერეთ. ჩავჯდეთ. კაი, წავედით. ვის უყენია ცუდად? ამებს? მე მგონი ამას ცუდად უყენია. არა, მაგას კარგად უყენია, მე პარკინგზეა. ოკეი, წამო აბა იქით ვნახოთ. აუ, ამას სად უყენია საერთოდ? ამას სად უყენია ამ სუპრას? რა მანქანები ყავთ ტიპში? კაი, გამოვწერო, ცა, მივიღო. აჰა, მიერტყი. ამდენი 50 ლარი გამოვწერეთ მეგობრებო უკვე. პროფესიონალი მძღოლები ვართ ჩვენ. ასე რომ და დავლეწეთ მანქანაც. ძალიან კარგი. წავედით ახლა იქით. ოპა, ოპა, აუ ეს არ დრიფტავს. თორე ოპა, ოპა, ნახე რა მივადრიფტავით. კაი. ავიდეთ ახლა ზემოთ. ჰოპა! ვა, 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 ვა. ვა, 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 ფრთხილად, ძმა, ფრთხილად. აქ მგონი ყველას კარგად უყენია, აქეთ, აქ. აქ შევიდეთ აბა. ვნახოთ. ხო, აქეთ შევამოწმოთ აბა. აქ მე მგონი ვახში. საერთოდ მანქანებიც არ უყენიათ. არა, აქ ყველაფერი რიგზეა. რომ წავედით ახლა აქეთ. აქეთ მხარეს გავიდეთ. ჩემი მეწყვილე აი იქით არის წასული. კაი, ახლა ჩვენ გაგიფუჭდა? ო, დაურეკე მერე ბოსს და. დაურეკე ბოსს და მერე იმას იზამს. კაი, აქეთ გამოვივლი ისევ. აუ, მეც დავამტვრიე. დავამტვრიე მანქანა. კაი. ამას ჯარიმა გამოუწერეთ. კაი, სადღაც მე მგონი მთელი ქალაქი დავარბიეთ უკვე. დავარბიეთ, რა დავარბიეთ? I don't know. Okay. აქეთ, უფ. მიდი მოვადრიფტავე. ვა, ვა, ჩემი კაი მოვადრიფტა. აუ, გაძვრა სახე მანქანას. აღარ ვარგა სახე. აღარ უარგა სახე ამას. კაი, ამას ეხლა მივიყვან იქ. პოლიციაში. წავიდეთ პოლიციაში მივიყვანოთ. აი, აუ, აქ კარგად შევიდეთ ერთი, ვნახოთ კარგად. აუ, ჩემი დაილეწა ეს საცოდავი მანქანა. აი, ამას უყენია ამას ნახე რა ცუდ, ნახე რა. ანუ პარკინგი არის მეგობრებო, მაგრამ შეხედეთ ზოლები არ არის, შეხედე, ზოლზე არ აქვს დაყენებული. ამიტომაც ამას გამოვუწერთ 50 ლარიანი ჯარიმა. აჰა, დავდეთ ეგ არის. წავედით. აი, ვა, ჩემი არასწორია ჩავჯექი. გაიწიე მეწყვილო. აუ, ჩემ გამიტან. კაი, ჩავჯდით აქ და მე მგონი ჯობია მივიყვან ეხლა და აქ დავასრულოთ ვიდეო რა. აი აქ მივიყვან ეხლა. პროფესიონალი მძღოლები ვართ ჩვენ. ოპა, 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 ოპა და დავამტვრევ ეხლა ამ საცოდავ მანქანას. ისედაც პატარაა. პატარა მოთეთრული მანქანაა. ოპა, აქ შევადრიფტავ. ოპა, ოპა, ოპა. ოპ, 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 ოპა. კარგად მოვადრიფტავეთ. ასე რომ წავალ მას და ჩემი მეწყვილე აქ რატომ იძის არ ვიცი, მაგრამ ოკეი. ამას წავიყვანე სახელოსნოში მივაყენებ. აქვთ თუ არა აქ არის აქ? კაი, აქ მივაპარკინგებ. კაი, მოკლედ აქ მოვრჩევით ჩვენ ვიდეოს. და იმედია გამომიწერთ არხს და დალაიქებთ ამ ვიდეოს რა. ყველას გინდოდათ ეს პოლიციის ისენი, პოლიციის ვიდეოები, ამიტომაც ჩვენ აქ მოვრჩებით ჩემ მეწყვილესთან ერთად და ნახვამდის. ოპა, რა კარგად ცეკვავ? აუ, რა კარგად ცეკვავ. კაი, აქ ამ მშვენიერ ნოტაზე მოვრჩევით ვიდეოს. აბა, კარგად, ნახვამდის.